რის თქმა გინდა? ნაძვებზე მინდა ვთქვა. ნაძვების თემა, ხო. აი ამით მინდოდა დამემთავრებინა, თუმცა მინდა რომ ვთქვათ, წარვადგინო გადაცემის სტუმრები, რაც მონაწილეობა მიიღეს გარემოს დაცვა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის სამმართველოს უფროსმა ბატონმა ალბერტ ჩაკზელიანმა და ასევე ინტერნეტ პორტალ ეკოპაქტის დამფუძნებელმა ოლიგო ცისკარიშვილმა და ინტერნეტ პორტალ აეროპორტი 2-ის დამფუძნებელმა ნინო ჩელიძემ, რომელსაც აქ ძალიან საინტერესო ინიციატივა, მან დაიწყო თქვი აქცია, თუ რა აქცია, ვფიქრობ, ის თავად იტყვის სულ 1 წუთში. კი ბატონო, აი მას შემდეგ რაც ხა გარემოს დაცვის სამინისტროს დაიწყო ესეთი უფრო მეტად აქცენტი წინა სახელმწიფოს გააკეთა ნაძვის ხეების უკანონო ჭრაზე, გადავწყვიტე რომ ახაც მე ყავს საკმაოდ ბევრი მკითხველი, Facebook-ში საკმაოდ აქტიური მკითხველი, მე გადავწყვიტე ჩვენ იქვე მოგვეწყო ესეთი აქცია, სადაც თავად ეს ჩემი ძალიან კაი და საინტერესო მკითხველები მიგზავნიან, უკვე დავიწყებთ დღეს ნაძვის ფოტოებს, მათ მიერვე გადაღებულ ფოტოებს დააწერენ საკუთარ სახელს და თავადვე თავისი ენით გადმოსცემენ სხვადასხვა მოწოდებს, რომ არ მოჭრან უკანონოდ ნაძვი და ჩვენ როგორც მომხმარებლები ჩვენ უარს ვამბობთ უკანონოდ მოჭრილი ნაძვის ყიდვაზე და ასევე ვისაც სურვილი გვაქვს ასევე უარს ვამბობთ საერთოდ ცოცხალ ნაძვის ყიდვაზე, რომელსაც ასევე კანონიერად არის მოჭრილი, რადგანაც ეს შევინარჩუნეთ ეს ბუნება და გავუფრთხილდეთ და დღეიდან გვიწყებთ ამას. ანუ ამით კიდევ ერთხელ ესმება ხაზი, მე ვარ რეპორტი 2-ის თქვათ ხაზ. ხო, არ მოჭრათ, აი ესე მოჭრათ და დაიცავით ბუნება და იყავით თქვენს საქმის კურსში. იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ კარგი მაკონტროლებელი უნდა იყოს მედიის დახმარებით ბუნებრივი საზოგადოება. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.